15 წლის ნიკოლა შაქარაშვილი, რომელსაც შეზღუდული შესაძლებლობების გამო სარეაბილიტაციო კურსი ჭირდება, დაფინანსება სამგეორის გამგეობისგან მიიღებს. სოციალურად დაუცველი შაქარაშვილების ოჯახის პრობლემა რაიონის გამგებელმა ქალაქის მთავრობის ხმაზე გასულ კვირას დააყენა. გიორგი ახნელიძე მერიის გადაწყვეტილება ოჯახს პირადად გააცნო. ესაჭიროება ბავშვს, არა მარტო ნიკა არ გადაირიცხა. ბავშვს ესაჭიროება წელიწადში ორჯერ მაინც, სამჯერ მაქსიმუმ რეაბილიტაცია, მასაჟების. რის საშუალება ჩვენ არა გვაქვს, ვართ სოციალურად დაუცველები, არ არის საყოველთაო დაზღვევაში გათვალისწინებული. ასე აქვს ძალიან დიდი პრობლემა ავადმყოფობის მხრივ, რომელსაც საყოველთაო დაზღვევა სამწუხაროდ არ აფინანსებს. მან მოგვმართა ჩვენ მივმართეთ ქალაქის მთავრობას, რათა ნება დაერთო რომ გამოგვეყო ეს თანხა მისთვის. ქალაქის მთავრობა მოგცა თანხმობა, ჩვენ გამოვუყვეთ ნიკას ის თანხა, რომელიც ჭირდება მის მკურნალობას და რეაბილიტაციას და დღესდღეობით ნიკა არის ძალიან სწორკუთხედად გახარებული და ბედნიერი.